დიდი ბრიტანეთის წამყვანი სამართალდამცავი უწყებების წარმომადგენლების აზრით 16 წლამდე ბავშვებსა და მოზრდებს უნდა აეკრძალოთ სოციალური ქსელების გამოყენება. ისეთი თამაშების გადმოტვირთვა, რომლებიც ახალისდებენ ძალადობას, მოიცავენ ხელოვნური ინტელექტის კომპონენტებს ან შესაძლებლობას ჰქონდეთ კომუნიკაცია უცხო პირებთან. დანაშაულთან ბრძოლის ეროვნული სააგენტოს ცნობით საჭიროა განსაკუთრებული კონტროლის დაწესება ისეთ ვებგვერდებზეც, რომლებზეც აშკარად ან ფარულად არის განთავსებული ბავშვებისთვის მავნე ციფრული მასალები, ან მათი მეშვეობით შესაძლებელია პორნოგრაფიული შინაარსის ფოტოების ან ვიდეოების გავრცელება თუ მოპოვება. ბრიტანეთის მარეგულირებელი კომისია Ofcom აპირებს მიიღოს ზომები იმ ტექნოლოგიური კომპანიების წინააღმდეგ, რომლებიც ინტერნეტ სივრცეში ვერ უზრუნველყოფენ ბავშვთა სათანადო დაცვას კიბერსაფრთხეებისგან. ამ ინიციატივას მხარს უჭერს დიდი ბრიტანეთის ხელისუფლებაც. ამჟამად ლონდონში განიხილავენ ისეთ ვარიანტებს, როგორებიცაა მაგალითად კონკრეტულ აპლიკაციებზე ასაკობრივი შეზღუდვების დაწესება, მათი სრულად აკრძალვა 16 წლამდე პირებისთვის, ან ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი, ანუ ფუნქცია, რომლის დროსაც მშობელი თავად განსაზღვრავს დღის, რომელ მონაკვეთში ექნება ბავშვს ამ თუ იმ აპლიკაციის გამოყენების უფლება. ამასთან დამატებით იქნება მიღებული ზომები, რაც ბრიტანეთის ტერიტორიაზე შეუძლებელს გახდის არასრულწლოვანებისთვის გაავრცელონ ან ნახონ უხამსი შინაარსის ფოტო-ვიდეო მასალები. დანაშაულთან ბრძოლის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლების სიტყვებით, ეს ზომები შესაძლოა არ იყოს საკმარისი, რადგან ხელისუფლებამ საკმაოდ დრო დაკარგა რეგულაციების შემუშავებაზე. ტექნოლოგიები, განსაკუთრებით კი ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები, ძალიან სწრაფად ვითარდება. მათივე თქმით, მთავრობამ მკაფიო არჩევანის წინაშე უნდა დააყენოს ტექნოლოგიური კომპანიები, ან მათ უნდა შექმნან უსაფრთხო ონლაინ გარემო არასრულწლოვანებისთვის, ან ხელისუფლება აკრძალავს შესაბამისი პლატფორმების გამოყენებას. ანალიტიკოსების შეფასებით, ონლაინ სივრცეში ახლა ველური დასავლეთის პრინციპი მოქმედებს, სადაც კანონმდებლობა მნიშვნელოვნად ჩამორჩება ტექნოლოგიურ განვითარებას. ბავშვებისთვის მიყენებული ზიანი კი სერიოზული და მრავალწახნაგოვანია, რადგან ინტერნეტში ფესვგადგმულმა მოძალადეებმა, თაღლითებმა და ექსტრემისტებმა უკვე არაერთი მოზარდის ცხოვრება დაანგრიეს. ექსპერტები ფიქრობენ, რომ სრულად აკრძალვის ნაცვლად უმჯობესი იქნება თუ სოციალური პლატფორმები უსაფრთხო გახდება ბავშვებისთვის და მათ მოზარდები მხოლოდ საკომუნიკაციოდ გამოიყენებენ.